ბუნებაში გარდა მტაცებელი ცხოველებისა არსებობენ მტაცებელი მცენარეებიც. ისინი იზრდებიან ისეთ ნიადაგზე, რომელიც სრულიად არანაყოფიერია. ამიტომ გამოიმუშავეს გადარჩენის უნიკალური სტრატეგია, იკვებონ ცოცხალი ნადავლით. ერთ-ერთი ასეთი მტაცებელი მცენარე გახლავთ, დიონია ანუ ვენერას ბუზიჭერია. დიონია მრავალწლოვანი ბალახოვანი მწერიჭამია მცენარია. აქვს ორნაქვთიანი, გრძნობიარე ბეწვებიანი ფოთლები. ფოთლებზე მწერის მოხვედრისას ბეწვები ღიზიანდება. ფოთლის ნაკვთები იკეცება და გამოყოფს საჭმლის მომნელებელ სითხეს. მონელება 5-დან 10 დღემდე გრძელდება და შემდეგ ფოთოლი კვლავ იხსნება. ვენერას ბუზიჭერია იზრდება უნაყოფო ნიადაგებზე. ჩრდილო ამერიკის ატლანტიკური სანაპიროს ხავსიან ჭაობებში და ტენიან ქვიშებზე. აზოტის, ფოსფორის და სხვა შენაერთების ნაკლებობას მწერები თინაზღაურებს. ამ ადგილებში ნიადაგი იმდენად უნაყოფოა, მცენარე ფესვებიანადაც კი ვერ იღებს სასიცოცხლო ნივთიერებებს. ამიტომ ამ ნაკლებობას მცენარე მწერების ხარჯზე ინაზღაურებს, რომელსაც სპეციალური დამჭერი ორგანოებით მეტამორფული ფოთლებით იჭერს. დიონიას ფოთლები გამოიმუშავებს და გამოყოფს სასიამოვნო სურნელის მქონე ნექტარს, რომელიც მსხვერპლს იზიდავს და თავის მახეში ახვევს. როგორც კი სურნელით გაბრუებული მწერი მცენარის ფოთოლს შეეხება, ფოთოლი იკეცება, მწერ შიგნით იმწყვდევს და ინელებს.